ჰანომერების შვილის წინა სასამართლოს ხდომა 26 მაისის ფაქტთან დაკავშირებით დღეს განახლდება. ხდომაზე მოსამართლე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის დაკვეთით ამერიკული კომპანია დენსუსის მიერ მომზადებულ სარეკომენდაციო ხასიათის დოკუმენტს გამოიკვლევს და მის მტკიცებულებათა ცნობასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს. მტკიცებულებათა ნუსხიდან დენსუსის ანგარიშის ამოღებას ბრალდების მხარე ითხოვს. დაცვის მხარე კი ფიქრობს, რომ პროკურატურის მოთხოვნა უსაფუძვლოა და იმედოვნებს, რომ სასამართლო შუამდგომლობას არ დააკმაყოფილებს. შეგახსენებთ, რომ 2011 წლის 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით ვანომერაბიშვილს დამამძიმებელ გარემოებებში სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტება შეედება ბრალი. განახლდება თბილისის საქალაქო სასამართლოში ვანომერაბიშვილის მიმართ 26 მაისის ფაქტთან დაკავშირებით წინა სასამართლოს ხდომა თავმერაბიშვილი დაესწრება. ეს გახლავთ მოსამზადებელი პერიოდი, პროცესები, ანუ წინა სასამართლოს ხდომები. ვართ დაშვება, მტკიცებულების დაშვება და უშვებლობის ეპიზოდზე. ასევე წინა პროცესზე, როგორც ჩვენ მოვითხოვეთ კონკრეტული მტკიცებულების და უშვებლობის ცნობა ასევე მოთხოვნილი აქვს ბრალდებას და ეს გახლავთ დენსუსის ჯგუფის მიერ მომზადებული ანგარიში.